მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის 16 ივნისი და ჩვენ ვნახავთ დღევანდელი დღის ენერგიებს, რა ენერგიებში ვიქნებით, რა ენერგიებს გავილით, ვნახოთ რას გვეტყვის. მას შესახებ 16 ივნისის დღის არკანის ენერგია, რა ენერგიებში ვიქნებით დღევანდელ დღეს. მეგობრებო, დღევანდელი დღე იქნება პასიურობის დღე. იცით, მინდა გითხრათ, რომ არ დაგეგმოთ რაიმე მნიშვნელოვანი. არ დაგეგმოთ რაიმე ისეთი გადაწყვეტილება, არ მიიღოთ უფრო სწორედ ისეთი გადაწყვეტილება, რაც დაუშვათ თქვენს ცხოვრების შეცვლას შეეხება, ან თუ გაქვთ დაგეგმილი რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი შეხვედრა, ან მნიშვნელოვანი რამე ჩანაფიქრის განხორციელება, დღეს შეეცადეთ, რომ იყოთ თქვენს ნაჭუჭში, ასე ვთქვათ, იყოთ თქვენთვის, დრო დაუთმეთ, დრო დაუთმეთ, დრო დაუთმეთ თქვენს თავს. რას გიკარნახებთ გული და გონება. კარგად დაფიქრდით, ნუ გადადგავთ მკვეთ ნაბიჯებს. თუ რაიმე მნიშვნელოვანი და აუცილებელია რაღაც დღეს მოიმოქმედოთ ან გააკეთოთ მნიშვნელოვანი შეხვედრა ან მსგავსი რაღაც და გარდაუვალია და ვერ გადადებთ. მაქსიმალურად იყავით ასეთ შემთხვევაში მსმენელის პოზიციაში. ანუ ნაკლები ისაუბრეთ, უსმინეთ, დააკვირდით, გაფილტრეთ და შემდეგ ისე დააბრუნეთ პასუხი კარგად გააზრებულად. მოკლედ დღევანდელი დღე, ანუ შეცდომები შეიძლება უფრო მეტი დაუშვათ დღევანდელ დღეს, ამიტომ კარგად დაფიქრდით და გაანალიზეთ თქვენი ფიქრები, თქვენი ქცევები და შემდეგ ისე გამოიტანეთ დასკვნა და ისე გადაწყვიტეთ თუ რაიმე გადასაწყვეტი.